BMG. Როცა ამ საქმეში ჩართვა გადავწყვიტეთ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა კვალიფიციური ვეტერინარის მოძიება იყო. საქმიანდილის არქივს თურმე გადახედავთ, სხვადასხვა ბიზნესების წარმომადგენლების საუბარს მოისმენთ, რომლებიც მეცხოველეობას როგორც ბიზნეს ისე მისდევენ, აღმოაჩენთ, რომ ეს ფრაზა მათ სტუმრობებს რეფრენივით გასდევს. ჩვენც და არა მხოლოდ წამყვანები, ან თუნდაც არა მხოლოდ მაყურებლები ვეტერინარის პრობლემასთან დაკავშირებულ რეალობას მშვიდად ვიღებთ. ვიცით, რომ ჩვენთანაც ისევე როგორც მსოფლიოს დანარჩენ ნაწილში არსებობს პოპულარული და არაპოპულარული პროფესია. სები, მაგრამ დანარჩენი განვითარებული მსოფლიოსგან განსხვავებით სწორედ ვეტერინარია ხდება ჩვენთან არაპრესტიჟული საქმეების ჩამონათვალში. რატომ და რამდენად მოთხოვნადია რეალურად პროფესია ვეტერინარია, ამაზე გავაგრძელებ საუბარს სტუმართან. დათო შალამბერიძე, ვეტერინარული კომპანია ინვეტის დამფუძნებელი არის ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ბატონო დათო, მადლობა. მადლობა, მე ხარ ჩვენთან ერთად, ადილა ადრიან არჩევნების მეორე დღეს. მე მგონი ზუსტად როგორც არასდროს ჯობს ეხლა სწორედ ვეტერინარულ პრობლემებზე საუბარი. სასარგებლოც იქნება და თავარია მე ვთვლი რომ დღეს უნდა ჩვენ გავხსნათ ერთგვარად სეზონი. ყოველ შემთხვევაში ჩემი მოწოდება არის ამაზე თემაზე სასაუბროთ, რომელზეც ყველა საუბრობს. ვერ ვიტყვი კინინობით ფორმატში, მაგრამ საუბრობს როგორც დეფიციტურზე, საუბრობს პროფესიონალიზმის ნაკლოვანებაზე, მაგრამ არავინ არ საუბრობს დავით რაშიც გვინდა თქვენი დახმარება, რატო შეიქმნა სტერეოტიპული დამოკიდებულება ამ მიმართულების მიმართ და რა სისტემური თუ სხვა სახის პრობლემებია ვეტერინარიაში, ბრძანეთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა გითხრათ, რომ აი ეს სტერეოტიპი თქვენ რომელიც ახსენეთ, ეს იღებს სათავეს კომუნისტური წყობიდან, იმიტომ რომ ვეტერინარი ასოცირდებოდა რაღაც კორუფციულ სპეციალობას, ხო, სპეციალურ, რომელიც ბაზარში უნდა ჩამოევლო, აი ეკრიფა ფული, აი ესეთი მაინც და მაინც არ ქონდა კარგი რეპუტაცია, თუმცა შემოსავლიანი იყო და აი ესეთი ცუდი ავტორიტეტი შეიქმნა ეს სტერეოტიპი თქვენ რომელიც ახსენეთ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ევროპაში და განვითარებულ ქვეყნებში ერთ-ერთი ძალიან დაფასებული სპეციალობა არის და ანაზღაურებადიც მინდა გითხრათ, ამერიკის შეერთებულ შტატებში ექიმზე დიდი ანაზღაურება აქვს ვეტერინარებს. მოგეხსენებათ, ამერიკა ძალიან დიდი წარმოებელია ხორცისა და ხორცის პროდუქტების, ანუ ვეტერინარია ძალიან დაფასებული არის ამ ქვეყნებში. რატო შეიძლება ითქვას თუ არა, რომ სოფლის მეურნეობის მიმართულება, რაც უკავშირდება მეცხოველეობას, რაც უკავშირდება ხორცის წარმოებას, და ის ქვეყნები, რომელიც ამ მიმართულებით განვითარებულნი არიან, ვეტერინარია იქ კვალ და კვალ იდეაში ლოგიკურად უნდა მიყვებოდეს ამ განვითარებას. ესეა, ხო? რა თქმა უნდა. თამდევი უნდა იყოს. რა თქმა უნდა, მოგეხსენებათ, მეცხოველეობა ვითარდება ინტენსიურად. სელექციური მუშაობა, ანუ ყოველ დღე მსოფლიო იღებს მაღალპროდუქტიულ გენეტიკურ სელექციურ ჯიშებს, რომელსაც ჭირდება მაღალი დონის მომსახურება. აგრეთვე ვითარდებიან ვირუსები და ბაქტერიებიც და ამას უნდა ვეტერინარიამ აუღოს, აუღო და ზუსტად ის საპასუხო სერვისები შესთავაზოს აი ამ განვითარებას, რის გარეშეც მე ვფიქრობ არ იქნება წარმატებული. ჩვენ სადავართ ამასობა შეკითხვა ხოლმე უნდა. ჩვენ სადავართ, ამით დავიწყე რეალურად. ფაქტ თავში მინდა გადავინაცოთ, როდესაც უმაღლეს სასწავლებლებში ეს ფაკულტეტი არ არის პოპულარული, არც ისე ბევრი სტუდენტი აბარებს და ისევ იმ წარსულს რომ დაუბრუნდეთ, რომელიც თქვენ ახსენეთ, მაშინაც არ იყო პირველადი პროფესია, ხშირ შემთხვევაში სამედიცინოზე ვერ მოხვედრილებისათვის იყო ხოლმე გამოსავალი, ან რაღაცა სხვა მიმართულებით ირჩევდნენ ამ საქმეს. დღეს საქართველოსში არც ის მიხსენებიათ ყველად, რომ ჩვენთან სტუმრები ხშირად ამბობენ, რომ არ იყო შესაბამისად კვალიფიციური კადრი და ამიტომ წავედით და ჩამოვიყვანეთ უცხოეთიდან სპეციალისტი იმისათვის, რომ ჩვენი ბიზნესი ყოფილიყო აწყობილი და განვითარებული. ფაქტია, რომ ბაზარზე ინტერესი არსებობს, მაგრამ უმაღლეს სასწავლებლებშიც კი ჩანს, რომ არ არიან სტუდენტების ისეთი ადამიანები დაინტერესებულები, რომლებიც ამ საჭიროებას დღეს შეავსებდნენ რეალურად. რატომ მაშინ, აი პირველ რიგში უნივერსიტეტებში რატომ არ არის ინტერესი? ეს მაინტერესებს თქვენი გადმოსახედიდან. გეტყვით, მე როცა ვაბარებდი 90-იან წლებში, მე ვეტერინარი ვარ პროფესიით,
ექვსი კაცი მოდიოდა ერთ ადგილზე და ადგილების რაოდენობა იყო ვეტერინარულ ფაკულტეტზე 125 სტუდენტი უნდა მიეღოთ. ანუ იმ პერიოდში მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ აი ეს პოპულარული იყო და მოთხოვნადი, მიუხედავად იმისა, თქვენ რაც ახსენეთ, ეს სტერეოტიპები არსებობდა ვეტერინარზე. ეხლა მოგეხსენებათ, უკვე სტუდენტებს უწევთ ფასის გადახდა სწავლაში და ფიქრობ, რომ რატო არ არის პოპულარული დღესდღეობით. ეს სოფლიოს პრობლემაც არის, ხოთაშორის მე რომ ბოლოს გახდით 2016 წელში UGA-ში, ჯორჯიის უნივერსიტეტში და დეპარტამენტის ხელმძღვანელმა მითხრა, რომ ყოველდღიურად ინტენსიურად ფიქრობთ და ვზრუნავთ იმაზე, რომ როგორმე გადმოვიბიროთ სტუდენტები სხვა ფაკულტეტებიდან. ეს ზოგადად არის სოფლიოს პრობლემა. მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მეცხოველეობა იმდენად ინტენსიურად ვითარდება, ყოველდღე უფრო მეტი და მეტი ვეტერინარი ჭირდება, კარგი ვეტერინარი თან. მე ვფიქრობ, რომ აქ არის დარგის პოპულარიზაციასთან გვაქვს საქმე, ანუ თვითონ სამინისტროს საგანმანათლებლო ორგანოებმა უნდა მოახდინონ ამის პოპულარიზაცია. ერთი კარგი პროექტი იყო, რომელიც არ განხორციელდა და ეს სამწუხარო არის, რომ განათლების სამინისტროს უნდა დაეფინანსებინა 30-დან 40 სტუდენტამდე რომელიმე ფაკულტეტი. ჩვენ დღესდღეობით გვაქვს ერთი ფაკულტეტი მარტო ვეტერინარული აგრარული უნივერსიტეტში და რატომღაც არ მოხდა გარიგება აგრარული უნივერსიტეტსა და განათლების სამინისტროს შორის. და ეს პროექტი რო განხორციელებულიყო, რაღაც ნაწილობრივ გადაჭრიდა კადრების პრობლემას, ვინაიდან დღესდღეობით მინდა თქვა, რომ თუ არსებობს ბაზა, ერთ-ერთი საუკეთესო ბაზა სწავლების არის აგრარული უნივერსიტეტში ვეტერინარულ ფაკულტეტზე და მთლიანად აღჭურვილი არის იმ ინფრასტრუქტურით, რაც სტუდენტებს შეიძლება. ხო, გადასახადი ახსენეთ, მაგრამ ფაქტი არის, რომ ზოგიერთ ფაკულტეტზე სტუდენტები, ვისაც რაღაც კონკრეტულ მიმართულებით ინტერესი აქვთ, ამაში იხდიან ახას, ხომ, სასათვის. ანუ ვეტერინარია რატომ არ და ვერ ხდება საქართველოსთვის, კიდე სხვა დანარჩენი ქვეყნებისათვის, ისეთი ფაკულტეტი, სადაც სტუდენტი გათვლის, რომ მას მაღალშემოსავლიანი პროფესიის მიღების შესაძლებლობა აქვს და ამისათვის შეიძლება რომ გადაიხადოს თანხა. რატომ გჭირდება პირველ რიგში, რომ აი უფასო ფაკულტეტი შევთავაზოთ, ან შეღავათიანი, თქვათ, საგადასახადო სისტემა შევთავაზოთ იმისათვის, რომ ამიმართულებით ინტერესი არსებობდეს. მოგახსენებთ მაღაზეთ ვეტერინარის სამუშაო, აი რო ავიღოთ სამუშაო, არ არის თლათ ისეთი კომფორტული და უნდა იყო ფერმაში, ფერმაში მოგეხსენებათ ძირითადად, ხო, ეს ვეტერინარები მუშაობენ ფერმაში, ან კარიერა რო გაიკეთო აუცილებლად უნდა დაიწყო რაღაც, მე გულისმო მეცხოველეობის მიმართ, ეს მეცხოველეობა იქნება მე წარმოუდგენელი და ახალგაზრდა ადამიანისთვის ეს მართლა არ არის მარტო საქართველოს პრობლემა, ეს მსოფლიოს პრობლემაც არის, რომ არ მიდიან, აი აქედან გამომდინარე არ სურთ რომ ნაკლებ კომფორტულ ზონაში და ზუსტად იმიტომ არის აი განვითარებულ ქვეყნებში ფაქტიურად ორჯერ მაღალი აქვს ხელფასი. ხო და აი მივედი მაგას. და რაციონალურად თუ შევხედავთ, მაშინ გამოდის, რომ ვეტერინარის პროფესიის მისაღებად, ან სწავლაში გადახდილი თანხი შესაძლოა უფრო მეტი შემოსავალი მიიღოს ადამიანმა, თუნდაც არც ისე ფლათ, როგორც იტყვი ხოლმე პარკეტული სამსახურისათვის, ვიდრე იყოს მაღალ კონკურენტუნარიან ბაზარზე, არც ისე ვთქვათ მაღალი კვალიფიკაციით და ასე შემდეგ და რეალურად პერსპექტივა იმის, რომ ანაზღაურებადი სამსახური მიიღოს, ანუ დახარჯული თანხა სწავლაში მალევე უკანა მოიღოს, რისთვისაც თქვათ გარკვეული ამას სჭირდება პოპულარიზაცია. ანუ უნდა გახდეს დარგი და აი ამ სახელმწიფო საგანმანათლებლო განათლების სამინისტრომ, თვითონ აგრარულმა უნივერსიტეტმა მაქსიმალურად უნდა აკეთოს პიარი, რომ ეს დარგი გახდეს უფრო პოპულარული და უფრო მეტი აბიტურიენტი დაფიქრდეს, რომ ხوار წავიდე ვეტერინარულ ფაკულტეტზე. პოპულარულთან ერთად რეალურად მაღალ ანაზღაურებად. მე გითხრათ, რომ მინდა გითხრათ, რომ მოთხოვნა საკმაოდ დიდი არის
ჩვენ თუ ავიღებთ ახლა იმ სტატისტიკას, საკმაოდ ხშირად არის განსაკუთრებით უკრაინიდან იწვევენ ხოლმე ვეტერინარებს და კათო ვეტერინარებს? არა, უკრაინიდან, აა, გასაგებია, იქიდან აკეთებს ვეტერინარებს და მოგეხსენებათ ახლა ადამიანი, როდესაც სხვა ქვეყანაში მიდის, თუ არ მიიღებს იმაზე უკეთეს პირობებს, რაც აქვს, არ წამოვა ხო. აგედა გამომდინარე აი თვითონ ეს სტატისტიკა, მე შეიძლება ითქვას 10-15 ვეტერინარი მუშაობდეს უკრაინელი საქართველოში. ეს იმას ნიშნავს, რომ არის მოთხოვნა, რახაც ფერმერები ქირაობენ უცხოეთიდან, ხო, კადრებს და უბრალოდ ამას სჭირდება კარგად შეფუთვა, კარგად მიწოდება, რომ სტუდენტებიც სანამ დრო აქვს, რომ აიჩიონ ფაკულტეტი და აბიტურიენტებიც დაფიქრდნენ და პირველში ცოდნენ ზოგადად ვეტერინარიის როლი და მნიშვნელობა, იმიტომ რომ შემთხვევაში წარმოდგენები, რაც ჩემს გარშემო თქვათ, იგივე აბიტურიენტებს აგარ მომისმენია, ორი მიმართულება ვეტერინარი ყველა წარმოდგენ შინაური ცხოველის ძაღლის ან კატის მომნელი, რომელიც მაღაზიაში ან სადმე შეიძლება იყოს რაღაცა ფორმით აცხებზე ჩართული. უმეტესობაც აი ვინც სწავლობენ ის მცირე კონტინგენტი, რაც სწავლობს, უმეტესობა ირჩევს აი ამ შინაური ცხოველების მიმართულებას, ესეც კიდე პრობლემა არის და ხო, რა თქმა უნდა, ნუ თუ სწავლობს 10-15 სტუდენტი, ამთავრებენ, ნახევარზე მეც აქვს სურვილი, რომ წავიდნენ შინაური ცხოველების და ეს პრობლემაა, რა თქმა უნდა. ანუ ბევრი საქმე არის გასაკეთებელი, რომ ჩვენ არ ავქონდეს ხვალდაზე ეს გადაბერება კადრების და უკვე საშიშროება იმისა, რომ ჩვენ სახელმწიფო სხვიდან ჩართულობის პოპულარიზების ნაწილში, როგორც რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მეორე ერთი სხვის მოთხოვნა არსებობდეს და ამისთვის ხალხს იწვევდე, თუნდაც შენი პარტნიორი ქვეყნიდან რაღაცა არასწორი მგონია, არასწორი მგონია იმ კუთხით, რომ პოტენციალი რეალურად არის. ხო, სალსახა არო სახელმწიფოს გარშე აქ ვერ იქნებოდა. ბოლო კითხვა. დავით, გადაცემის მომზადებისას ჩვენ დავინტერესდით ამ თემით, ძალიან გაგვიჭირდა რესპონდენტის მოძებნა. ე ძალიან არ დავამალავ. რეალურად ვიდრე თქვენ მოგაგნებდით, შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ ბაზარი, აი მაგალითად კომპანია ინვეტის მაგალითზე, არის კონკურენტული, რომ ეს არ არის ბაზარი, რომელიც ლიმიტირებული შესაძლებლობით არის, პირიქით ბაზარი გახსნილია, აგერ შეიძლება უცხოეთიდანაც ადამიანების მოწვევა და არიან ადამიანები, რესპონდენტები, რომლებიც მოვლენ და ისაუბრებენ ინდუსტრიაში არსებულ პრობლემებზე. არიან ესეთი მოთამაშეები ბაზარზე, ბიზნესში? რა თქმა უნდა, სახელმწიფო სტრუქტურებში რამდენად არიან ადამიანები, ვისაც ერთია და თუ ევალებათ. დიახ, მაგრამ მეორეა რომ ხელეწიფებად და ესმით და მის დანიშნულება. რა გიპასუხებთ? ცუდია, როდესაც კოორდინირებულად არ მუშაობს და ბიზნეს გაერთიანება არსებობს რაღაც დონეზე არსებობს, მაგრამ ისეთი მუშა პროცესი არა, ფორმატით არ არსებობს. ამასთანავე შვეიცარიის თავრობის ინიციატივით და ჰექსეპერის ორგანიზებით გამართა კონფერენცია, სადაც ვიყავით წარმოდგენილი ჩვენ, კერძო სექტორი, იყო სამთავრობო, ну, სახელმწიფო ვეტერინარული სამსახური, იყვნენ ასოციაციებიც არ არის აი ეს ისეთი მუშა, რომელიც აი კარგ საქმეებს და აი ამ კოორდინირებას შეძლებდნენ, გაერთიანებდნენ ვეტერინარებს და იქნებოდნენ აქტიურები. მე რაც დავსვი ამ კონფერენციაზე საკითხი, ეს გახლავთ, რომ აი არ არის ეს კოორდინირებული მუშაობა და ეს უქმნის პრობლემას დარგს თვითონ. ანუ ჩვენ მუშაობთ ყოველდღე ემსახურებით ფერმერებს, ყოველდღე ჩვენ კომპანიაში 20 მეტი ვეტერინარი არის დასაქმებული და მარტო იმპორტით და ანუ ბიზნესით არა ვარ დაკავებული, სერვისები შედის ჩვენს ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია არის, რომ კარგი მაღალი ხარისხის სერვისები მივაწოდოთ ჩვენს მოხმარებელს და ვაკეთებთ საქმეს. ჩვენ ინტენსიურად აი განვითარების დონით მინდა გითხრათ, რომ აი სოფლიოში თუ რამე კონფერენცია, თუ რამე საინტერესო ღონისძიება ტარდება ვეტერინარიაში, ავტოვებთ. ჩვენი კადრების გადამზადება ინტენსიურად მიდის, როგორც უცხოეთში, ასევე საქართველოში და პასუხობთ იმ გამოწვევებს, რაც არის დღესდღეობით. მაგრამ მე იმედს გამოვთქვამდი, რომ
უფრო კოორდინირებული ყოფილიყოს, უფრო დაალაგდებოდა და ჩვენ სახელმწიფო ვეტერინარულ სამსახურთან უფრო კარგად შევქმნიდით აი ამ მომსახურების სფეროს და უფრო მეტი ფერმერი განვითარდებოდა, უფრო მეტი ფერმერი მიიღებდა კარგ სერვისებს ხვალე და ზე. მადლობა დიდი დავით ჩალამბერიძეს, ვეტერინარული კომპანია ინვეტის მართო პარტნიორს და დირექტორს. მადლობა მოგზანებისთვის და როგორც დავაანონსეთ, მისი წარდგენისას ეს ხოლმე თემის გახსნა იყო ჩვენი მხრიდან ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მიმართულებაზე საქართველოს სოფლის მეურნეობაში და კონკრეტულად მეცხოველეობაში.